ეწუცხა რომ მოვალ და ახლოდან მოგესალმებით. გამარჯობათ. როგორ ხართ, რა შვებით? რა სიზავთ, ალბათ ამზადებთ რაღაცეებს. ამოიღე? ორივე მანდ იყო? კარტოფილი. ეს ორი ნაბიჯის არის. არ იყო იმაში ონარი რა ქვია. ვიდროში. ძეხვი. ზემო ზედა არა რა ვიცი ვერ გავიგე. რა? არ ვიცი ეგ ისე იმ ზურგში ვარ. ისინი რა ქვია? ბარდები. ერთიც არის. არ ვიცი. შეგიძლია წაიღო. ეს ძეხვი იმისთვის ვიყიდეთ, რა ქვია. ოლივიეს სალათი ძეხვით მინდა გავაკეთოთ. ესენი ვიყიდეთ, სოსისები ახლა რო ვჭამოთ. ესეც ძეხვი. ეს შოკოლადი რად გინდოდა შენ? რაც მინდა მთვას უნდა მოვახე ხო ზემოდან და ესე. ხო, მხოლოდ შოკოლადია ესა. ხო. მილკა და ალპენ გოლდიც ვიყიდე, ნამცხვარს უნდა მოვახე ხეხოსო. მოვახე ხო, რა ვიცი. ორი პაკეტი არ მინდა. ეს სუნკებიც ის არის, რა ქვია. მაღაზიაში. ნაყიდები, ჰა? ისინი ვიყიდეთ, აი. წვანილი. სად იყიდეთ? თათრებში. აზერებში. ისა, ბოლოკი. ბოლოკიც ვიყიდე. ბოლოკები. ქინძი იყიდე? ქინძიც ვიყიდე და ხახვიც ვიყიდე. მე რა კაი სუნი ამოვარდა. პომიდორი. კიტრი და პომიდორიც ვიყიდე. ბოლოკები. ხახვი, ერთი, ორი. ორი იყო? ხო, ორ ფცელი ვიყიდე, ორი წიწმატი, ორი ხახვა. რაც მინდა. მეტი ხახვა ვერ წამოიღე. რა ვიცი, წიწმატი? არ მინდოდა მეტი რა ფუჭდება და. რა ფუჭებს ხო ხახვი შეიჩნდა. ქინძი წამოვიღე ბლო. ესაა ქინძი? ხო, იყოს მაგაში რაღა გინდა. სამი შეკონა ქინძი შეკვრა თქო. სამი არა, ოთხია. თუ ოთხია? არა, ოთხი ყოფილა, ხო. მე იმაშიც უშვები და აა, ბარდა აქაც მქონია აი იმის. ხო. ორ ნაბიჯში ჩიორიო ვიყიდეთ შოკოლადი და ფასტაკლება. კონფეტი. ფასტაკლებებია, კონფეტი. ხო. ეს ქულებით იყო ეს ორი. ეს ვიყიდე. ესენი ქულებით იყო ხალხო. ჩვენ ეს კანფეტები მაშინ. ხო გვაქვს ქულები გქონია. რა ქვია? და გვქონია ქულები. ქულებმა დააკლო, ქულები გავატარეთ დააკლო და რამდენი რაღაცამდენი გამოვიდა ზუსტად აღარ ვახსენებ. იგი ვიყიდე კიდე ორი ცალი. ერთ დიდ ახლა ლიბრეზე გადავდივართ. კანფეტებს და ყველას ავრევ და ერთიანად ამოვიღებ და ყავა ლიბრეში. ვიყიდეთ კიდევ ესა რა ქვია? გოზინაყი ხალხო. მე რომ მოვრჩები გოზინაყზე რაღაცა უნდა გითხრათ. ისა რა ქვია? მიგოზი. წარ გაიტანე. ეს პურებია და სამი ცალი წამოვიღე მეტი არა და ხვალ დილით წავალ. ეს სამი პურებია. სამი ცალი პურია ჩვეულებრივ. მომეცი წავიღებ ქვემოთ. თევზი. დედა თევზი დაჭრილი იყო და აი ეს ვიყიდე. ორ ნაბიჯში ვიყიდეთ ეგეც. როგორ თევზი? აი ის ხეკი რომელსაც ხეკი არის, რომელსაც ვყიდულობთ იცი ხოლმე. აბა, ო დაგვიწერია და აი ესე დავჭრი ასე შუა-შუა და აჰა. მეტი არ იჭმება ჩვენთან ხო იცი. შევაგდო ეს მაცივარში? მომეცი ვაჩვენო, ხო უნდა ვაჩვენო დედა. არა, მე არა. შევწომ, შევწომ. იყოს არა აღარ უნდა მაცივარი. თევზი. ისინი დაჭრილი თევზებია ხალხო. დაჭრილი თევზებია და ისინი ხო, ხო. მომეცი იქ მწვანილეულობა პარკში იდოს სად წავედი? შამპუნი და ფეირი და შამპუნიც ვიყიდე. წინაზე რო ვიყავით შამპუნი დამავიწყდა ხალხო. ხო აქ რა გვაქვს? ორი ესეთი ფანტა. ლიმონათი მინდა. ლიმონათი არ არის ეს რა? აა, ეს კი რა. ორი წითელი ფანტა. აა. ფასდაკლებებია დედა. ო, არა. ორი კოკა-კოლა. ერთი ყვითელი თავიანი და ერთი მწვანე. სპრაიტი. სპრაიტი. ლიმონის და ლაიმის არომატით. და ლაპ ლიკანი. ლიკანი. ორი ცალი. კიდე არის? და ხელსახოცი. ეს მორჩა. ეგ მორჩა ხო? ეს არ გადააგდოთ ეს სუმკა დედა რო წავალ წავიღოთ. ხოლმე რა, კარგია. ორ ნაპირი იმაში რო შეიტანო რა, უნდა. ორ ნაბიჯში კიდე ვიყიდეთ კივი. არ ვიცი, ერთად ალაგია ხალხნო, რომელიც მომხვდება ხელში იმას ამოვიღებ და გაჩვენებთ. კივი კაი მსხვილი კივი იყო, აი. ისინი წავიღოთ. კაი დედა როგორ კივია. ო დედა, თხოვ რა შენ გახარებას წყალი დამისხე. თორე გული წამივიდა. კვერცხი. დილა. დილა იაფი იყო. აქციაში იყო ეგ და მაგით. არ იყო აქციაში. თუ არა. დავლიო წყალი ერთი წუთით ხალხო. ეს შეყარე დედა რა იმპერში. ეს კიდე არა რა გამოგივიდა კაკალო ეს გარეთ ეს რა. არა უშავს მე ცოტა და მსხვერპლისთვის მაინც გამომადგილა. შოკოლადები, ესენი. მიცი. დასაკრებულია კიო. ხო, ხო. ხო. ამ ერთს ქონდა 50%-იანი ფასდაკლება ხალხო იმაში ლიბრეში. ალბათ გეცოდინებათ ვის ლიბრეში დადიხართ ხოლმე. ეს სამი ცალი, ორი ცალი ერთი, სამი ცალი ერთი ვიყიდეთ. გიორგი, კარგად მწვანელი გამოვაცხოთ და ყველიანი, ლობიანი აღარ გვინდაო. და ერთი ცალი ესეთი. კარტოფილი რა როგორც ცოტა ვიყიდეთ. არა უშავს, გვაქვს იქაც ხომ მაქვს კარტოფილი. ცოტა კიტრი ვიყიდეთ. რო კიტრი არ იჭმევა ხოლმე ხალხნო და ტყუილა უნდა გადავყაროთ მერე. პომიდორი. წება, წება. პომიდორიც ვიყიდეთ ცოტა. აჰა, აჰა, გადავარდა. აიღე თქო ხო გითხარი. რა გადავარდა? ეს ჭიქა. არაფერი. არა უფ, ფეხში დამეცა. არაფერი არ უშავს რა, რასაც ბანანი. არაფერი არ გატყდება. აი, დიდი ამბავი ახლა თუ გატყდა, მაგრამ. არაფერი. ტაფილო. ფეხში დამეცა რა მწარედ. მაიონეზი. ეს ხო მაიონეზია. სოდა. არა უშავს დედა. სოდა ჩვეულებრივი სოდა. და კარაქები. ორი ცალი ოდა. დიდი პატარა არის? ერთი ცოტა მსხვილია და ერთი პატარა. რა, იმაში არის? აქციაში თუ არა? აქცია არ ქონდა მგონი ამას. მე რამდენი რაღაცა აღმერთო. ბანანი ხო გაჩვენეთ? მგონი გაჩვენეთ, არ ვიცი. ცერგად მომეყაროს ახლა და გამიტყდები. ექვსი ცალი ვიყიდია ბანანი. კვერცხი რა დაგემაცი, დედა არ გადმოვარდეს. კი, ახლა ფეხი ამ გამოცემები მაღამ და არა. დალიე წამალი და გადაგიდე. თქვენ წამალი რამე არ მოიტანე? მომიტანე. ხო, წამლებიც ვიყიდეთ. მეც ამტკივა ახლა ამტკივდა იცი ფეხი. არ ამტკიოდა ახლა დავლებ, შევჭამ საჭმელს და დავლებ იმას. ორი ნაბიჯის ქამალდებს არ ეტყობა ხოლმე ხალხნო. ჩეკებს. თუ დავინახავ გეტყვით მას. ახლა ამას დავხრი ახლა. მუგას კანფეტი 2 და 28 თეთრი გირდა. ერთ ათეული და ერთ პაკში და შევინახავ ისე. ვაიმე გაიცი. ჩიორიო ღირდა 6 და 50, 7 და 95-ის ნაცვლად. და იმითი იყო ეს რა ქვია. ეს კანფეტები მოუწია 6 და 58 მოუწია იმითი რა ქვია. ქულებით. რამდენი? 6 და 58. კივი იმპერატორული 1 კილოგრამი ღირს 7 და 50 და 11 და 48 დაიჭირა. ეს წამოვიღეთ. და კიდევ რა არის? რა შიჩაღი დედა რო ხსნა? პარკი მაქვს. ორი ლარი ჩანთა ღირს. ეხლა ლიბრეზე გადავიდეთ. მაიონეზი 6 და 89. აი მე 1+1 აღარ იყო ეს. იმ დღეს უნდა წამოგვეღო. ეს. ლარი და 50 ღირს სოდა, 5 და 55 ღირს კვერცხი. ეს კანფეტი მიყვარს მე. 10 ცალი. რა კანფეტი? აი ეს დეა. ჩიორიო? ჰა ბებო, დედა, ბებოსაც მიაწოდი და მე შევჭამ. მიდი შეჭამ მე რაღაც ცუდ მის. ერთი ნუ გამომერა. ქუქი მაგარი. იყოს არ მინდა რა ხუნი და მე მოხვეტავ ახლა. რასა? აი დაბლა რა. ახლა რეგიონი იყო. ხუთი და 39-ის გამოვიდა ღირს ისა რა ქვია კარაქი, სპრედი, ბანანი 49 თეთრი ღირს ბანანი. რამდენის გამოვიდა? რო ვარ ხუნულა ჩხრიალებ, მაგრამ რა უყო. ის გადავხრი, ახლა შევყვე ფეჩიტური გმანავს. 962 კილოგრამია. ო რაღა კილოგრამების დრო არის, მიდი დროზე კი. კიტრი იმპერატორული ღირს 2 და 65, სტაფილო იმპერატორული ღირს 79 თეთრი. პომიდორი ღირს. რა კანფეტი? გასინჯი. ის რა ქოქოსი რო აქვს? არა, ქოქოსიანი ეს არის, აი რო იცი? ხო. პომიდორი ღირს იმპერატორული ვარდისფერი პომიდორი გვიყიდია? ღირს 6 და 6 და 51-ის გამოსვლა უვიდე რა. რა არის, ერთი კილოც არ იყო. აუ რა კაია. ქოქოსის გემო კი არა აქვს? ისეც ქოქოსი. კონტი შოკოლადის კანფეტი 6 და 24-ის ღირდა. 2 და 75 ღირდა შოკოლადის კანფეტი. ოქტოსი ლილია. რა გინდა ღმერთმა ბარაქა მოგვცეს ნე. სპრედი 2 და 99 მეორე ისა ოდა სოდა თქო. წავიღებ. ხუთი ლარი ღირდა შოკოლადის კანფეტი რძიანი რძის მუსით ხუთი ლარი. ბანანს და იმას წავიღებ იქ 6 და 25 და პარკი 20 თეთრი. დამაკოჭლა. ახლა მეორე იმაზე გადავიდეთ. ჯოჯო. ბანანი წავიღო? წაიღე ხო. ეს მაიონეზი სამი ისა მაქვს. რა მინდოდა? გოზინაყი მომეცი შვილო. ეს გასაგებები ეს რაც მინდა. გოზინაყი, ეს რაც მინდა. გოზინაყი? ხო. მეთქი მომეცი ეგრე არ გოზინაყი. ყავაც ვიყიდე დედა. მომეცი ისა ბანანი. ერთი დამიტოვე. წავედი გავიტანა მე და გამოვალ. კიდე რა არის ხო არაფერი იქ წასაღე. ლიმონათები. შენ წამომიღებ? მომეცი ორ ცალს. რომელი დაგიტოვო ლიმონათი შენ? ეს წავიღებ. ყვითელი დამიტოვე აი ეს. ესა ხო? ხო. ფანტა. ეგენი 90 თეთრი ღის პური, ბატონი. დედა მომეცი ისა. ხელსახოცი საშვებაო ლარი და გამოტრიალდები 70 ღირს. მეცა გაგიხსნა. საშვებაო ხელსახოცი, ლარი და 89 თეთრი ღირის გაზიანი სასმელი. გავაღე. მე გამოტრიალდები. კოკა-კოლა. წავიღებ. ფანტა ღირს, ლარი და 89 ღირს ესეც ფანტაც. 4 და 80 ღირს ჭურჭლის სარეცხი ჟელე ფეირი. ლარი და 89 ღირს. არა, ფანტა ესეც. ხო, ფანტა აქციაშია. რამხელა დაკლევია, ე? ლიტრიანებია ესენი? ხო, კი. წაიღე. მომენტ, ამას ტოვებ. ხო. კაი, ტოვებ დასავლეთ. რაღაცა მინდოდა შენთვის თქმა და დამავიწყდა. ჩემთვის? ხო. რა? დამავიწყდა რა ქვია. გოზინაყი 10 და 59 ღირს გოზინაყი, 4 და 82 42 ღირს ნიგოზი, იმპერატორული ნიგოზი. შამპუნი 9 და 95 ნორმალური თმის სანსილკი. ლარი ღირს აპარსი ერთჯერადი ბიკი ლარი ღირს, გაზიანი სასმელი 1 ლიტრი სპრაიტი ღირს 4 ლარი და 89 და 20 თეთრი ღირს პარკი. რაღაც გამოვრჩა ხალხნო მე აქ. ერთი წუთით გადავხედო რა გამომრჩა. არაფერი არ გამომრჩა. ახლა წავედი, მედი ხალხნო, რო იმას აქვნა, რა ქვია, ეს ტელეფონით შევაერთო, მერე სხვა ვიდეოებსაც გადავიღებ, რაღაცები ხო უნდა გავაკეთოთ, გადავიღებ და გიტვირთავთ მერე რა. აბა, წავედი. ოთხი წამოიღე მოკა. ამებს შევინახავ. სულ რამდენი ის არის, კი? არ ვიცი, შეგვედგა მერე. ა? აბა, წავედი ახლა ხალხო, ამას შევაერთებ ცოტა ხანი ტელეფონს და იმას ვიზამ, რა ქვია, მერე სხვა ვიდეოებიც ხო უნდა გადავიღო. რაზე მოიჯურ?